დაგიბრუნდით ისევ ჩემო ძვირფასებო, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, როგორც უკვე ვთქვით, ძალიან საინტერესო თემით ვაგრძელებთ ჩვენ დღეს მხატვარ პროზაიკოსი ბატონი რევაზ ადამიანს შემოგვერდა. მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და გვიხარია რომ ჩვენი სტუმარი ხართ. და გვიხარია რომ მოიტანეთ ის ნამუშევარი, რომელზეც უნდა ვისაუბროთ, ბატონი ეს უფრო ცუდად. მთელ ნახა და ჩვენ გვაქვს ტოლერანტობა, ასე ქვია. ორიგინალში ვიხილოთ აი ეს არაჩვეულებრივი ნამუშევარი. და თუ შეიძლება მე ამოვიკითხავ მოკლე მინაწერს ამასთან დაკავშირებით ბატონებას და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ყოველი რელიგია ატარებს კოსმიურ უხილავსა და მაღალ ზნეობრივ სულიერ სიმდიდრეს, რათა მათში სამყაროს უმთავრესი ჭეშმარიტებაა ჩაქსოვილი, რომელიც ზეცის შორეული საგანძურიდანაა გადმოგზავნილი. დროთა ჟამი კაცობრიობის რელიგიებმა თუ რაიმე ცვლილებები მიიღეს, ისევ სამყაროს უმდიდრესი წესრიგიდან იქნება მოწოდებული და არა ადამიანებისგან. ამრიგად, ქვეყნიერების ნებისმიერი რელიგია კაცობრიობას მოძღვრავს კოსმიური საერთო სიკეთეს და სიყვარულს. აქედან გამომდინარე, ჩვენი კანონიკური სარწმუნოებანი უნდა შევისხლოთ უნაკლოდ. ეს არის მცირე ამონარიდი ბატონებას და თუ შეიძლება რომ უფრო განვავრცოთ და გითხრათ რა განაპირობა ამისი შექმნა. მე ყავს ერთ-ერთი დიდებული კაცი მეგობარი რეზო ფაჩულია, რომელიც ერთ დროს წინა პერიოდში მაღალ თანამდებობებზე მუშაობდა, იყო რაიკომის დივანი, იყო რესპუბლიკის ფინანსებს განაგებდა. ხო და პარიზში მე 11 წელიწადია მივლინებით მიწვევენ ფრანგები 6 თვით 8 თვით. ახალი ჩამოსული ვიყავი და დამიბარა და რეზო მისხა გააკეთებო რამე დედაშვილობაზეო. და გავუკეთე პლაკატი, მოიწონა ძალიან და მე ვიჯექით ერთ-ერთ თავისუფალი დრო ჰქონდა მას ბატონრეზოს და საუბარი მიდიოდა რელიგიაზე, ამ ომებზე, ურთიერთმეგობრობაზე და შემომთავაზა ბატონრეზო ფაჩულიამ რომ მოდი ამ რელიგიათა მეგობრობაზე რამე შექმნი რეზო სურათი მისხა. კი ბატონრეზო მეთქი, ძალიან ჭკვიანი კაცია, თვითონ მწერალია. პოეტი გახლავთ, მოაზროვნე პიროვნება და მე მასთან პოულობ საერთო სიტყვას. და იმ დღიდან მე მართლა ჩავუჯექი ამ თემას და გავაკეთე ეს კომპოზიცია 4 რელიგიაა წარმოდგენილი. შუაში გახლავთ როდენის მოაზროვნე. და ეს არის სამყაროს გამგებელის უფლის ხელი. და ადამიანო იაზროვნე ეს მოძღრავს. უფალი და იყავით ერთად. ამ პლანეტას ის დედამიწა ეს გამოსახული. ამ პლანეტას ნუაცურებს ცეცხლი ყოველთვის. ნუომობთ. თუ ხართ ღმერთის მორწმუნეები, ირწმუნეთ ღმერთი თქვენი და იყავით მეგობრულად. ეს თემა იყო, მე ძალიან ყველას მოეწონა ეს თემა ჩემო ბატონო. 2003 წელს მე პარიზში მივდიოდი ისევ და უწმინდესთან მე ხშირად მივაბრძანებ ხოლმე ახალ ხატებს. და ახალი ხატები და ესეც გავბედე. ცოტა მერიდებოდა უწმინდეს ჩვენება და რონაღა ძალიან მოიწურა. უაუცრად, საოცრად უნიჭიერესი პატრიარქი ყავს ჩვენ. ეს თელმა ქვეყანამისის. რეზო მე ძალიან მომწონს ეს ნაწარმოები და სადაც გინდა იქ დაბეშდეო. მე მის მერე ეს არსად არ დაინვესტია, მხოლოდ გამქონდა გამოფენებზე. პერსონალურ გამოფენებზე. ეხლა შემობატონო ეს საშინელებამ რო იფეთქა პარიზში, რო იმ ხატრებმა დახატეს ეს არც ხულიგნობა, ეს არც ბანდიტობა, არაფერი ეს რაღაც არაადამიანობა, როგორ შეიძლება ამ ბუდისტების და ისლამის და მასხოლ ქრისტიანულ სამყაროს შეურაცხყოფა ნახატით გააკეთო ეს არ ვიცი მე რომელი იმაში ეტევა ეს გიჟში, სულელში თუ არანორმალურში. და ვინ მოუთმენდა და ამასობაში მოხდა იქ ტერორი, დახოცეს ისინი ყველა არაბებმა არ უნდა დაიხოცათ. ეს უნდა გასამართლებული იყო კანონის და იურიდიულად. ბუნებრივია, ტერორიზმს არ აქვს გამართლება. არა, როგორ შეიძლება, მაგრამ მე ამაზე აღდგა მთელი პრეზიდენტები, ალბათ თქვენ ტელევიზიით თქვენს ნახავთ, თქვენ თუ არა ნახავთ, ვინ ნახავდა? თემსოფლიოს ლიდერები ჩავდა. მოწოდებები იყო ხალხო, შევრიგდეთ რაღაცას. იმიტომ რომ ეს არაბები და გასავალ მუსულმანები ძალიან ისე არიან თავიანთ რელიგიაზე შეყვარებული, ყველაფერზე მიდიან, თავს დებენ სასიკვდილოდ. ნუ ეს დადებითია თუ უარყოფითი, ალბათ დადებითია. ისე უნდა ვიყოთ ჩვენც ქრისტიანები, რა თქმა უნდა, ვიყავით ყოველთვის. ჩვენი წმინდანები თავს დებდნენ ყოველთვის. რა თქმა უნდა, ურთიერთპატივისცემა იყო რელიგიათა შორის ყოველთვის ეს ტრადიცია. დიახ. და ისო ბატონ რეზო ფაჩულია მიკავშირდება. მოდიო რეზო, ეხლა ჩვენი ის სურათიო გამოვიყენოთო აქ, ეს არის ზუსტად ის თემაო, რაც ეხებაო. და გააკეთე ისო
პლაკატია, პლაკატ სურათი. ჭე. და მე გავაკეთე კომპოზიცია. უკან არის სამყაროს სურათი, ისევ ჩემი დახატულია. დიახ. და მოვილაპარაკეთ დავარქვით ტოლერანტობა, ანუ შემწყნარებლობა. და საკმაოდ პოპულარობით სარგებლობს უკვე უცხოურ საიტებზე, როგორც ვიცით. როგორ მოხდა მისი გავრცელება? და მოდის დადებითი პასუხები მოდის ჩემო კარგო, ძალიან. და მე ეხლა გადავწყვიტე უპირველესად მაინც ტელევიზიას მივადგები თქვენი არხია ყველაზე ქართული. მე არცერთ არხევრასობას არ ვაყენებ, მაგრამ ყველაზე ქართული, ყველაზე რა თქმა უნდა ქრისტიანული არის ამას თქმა უნდა. და აი იქ უფრო გამიგებენ მეთქი და მე ჩვენს მეუფე პეტრეს მიმართე ეს უნიჭიერესი კაცია და ძალიან როგორ გიხათ რეალური პიროვნებაა და მე ხა კი რეზო გამიგო და აი მისი ნებართვით თქვენთან მოვედი და გავაშუქოთ ვანახოთ ხალხს მე უყურებდი დიდი მადლობა ჩვენ ძალიან გვიხარია რომ ჩვენი ეთერი საშუალებით ხდება ბატონ რევას მე უყურებდი ახლა ტელევიზიით პარიზში რომ გამოდიან იქ არც ერთი პლაკატი არ იყო იქ ისეთი ძლიერი მე პარიზში 11 წელიწადია მუშაობდა არ ვიცი რა ხდება იქ და ამიტომ ამ პლაკატს ჩვენ უნდა მივხედოთ მე ერთმა ჩემი ხნის ხნიერმა წერალმა შემეკითხა საიდან მოგივიდა ეს აზრი ყოველ ქართველში ზის მეგობარო მეუთხარი რომ ქართველი არის ტოლერანტი არასდროს არ ყოფილა ქართველი დამყურები ანუ რომელიმე რელიგიის დამჩაგვრელი მე ხშირად ვიფიქრია ჩვენ რომ ვიყოთ 100 მილიონი 2 მილიონი და 5 მილიონი კი არასდროს ჩვენ მეზობელი ერს არ დავჩაგრავდით. იმიტომ რომ ერია ჩვენი ისეთი, თვითონ ქართული ერი. ეხლა ჩვენ წაგვართეს ზოგიერთ აფხაზეთი, ეს სხვა თემა. მე ეკლესიის აღდგენაზე მუშაობდი ძველსენაკში, უწმინდესის ისე თანადროულად. და რამდენიმე თქვენს ნამუშევარს ამასობაში თქვენის ნებართვით ვაჩვენებ მაყურებელს, თქვენ გააგრძელეთ საუბარი. დიახ. ხო და ეკლესიის აღდგენაზე საუბრობ. დაიყურეს აფხაზეთი, დაიყურეს სამაჯებლო ამ დროს მე ეკლესიას დანგრეული ეკლესიას ვაკეთებ ძველსენაკში, ასხოვრის შობის სახელობის ეკლესიას. 8 წელიწადი მუშაობდი, ძაღლი მყავდა აბჭარკა. კაი ლამაზი კატა. ერთ დღეს ამ ძაღლს კაი დიდი ჭადი დაუდევი და კატას პატარა რბილი საჭმელი დაუდევი. დააბქვა ამ ძაღლმა ხელა და მე ადგა და ეტაკა ამ კატის პატარა ნამცეს. შენ ისახარ მეთქი არ მინდა ეხლა თქვა ეს სიტყვა ვინც აფხაზეთი დაიყრო მეთქი ჩემ ძაღლს უთხარი აბჭარკას შენ ისახარ ვინც დაიყრო ჩემი სამაჩაბლო მეთქი ამიტომ არ უნდა იყოს ჩვენ აქ ქადაგებთ იმას რომ ეს ჩვენი კი არ არის იქ თქვენ რო წაიკითხეთ ახლა ეს არის კოსმიური თუ რამე რელიგია მოვიდა დედამიწაზე არის კოსმიური მოსვლა კოსმიურმა გვიბოძა ადამიანი ხო მოვიდა გაჩნდა ადამიანს და ევადან მე მიიღო განვითარება თავისებური რა თქმა უნდა ეტაპები როგორც კი იწამა ღმერთი ეს მოდიოდა სამყარო ამწიფებდა ამას მაგრამ ყოველთვის ეშმაკი მონაწილეობდა ერთხელ მე ჰეროდოტე წავიკითხა და გავგიჟე სულ ომები ეს დარიოსი ხოსავსელ მეზობელ ქვეყნებს იმეს რა არის რატო კაცო ამ მიწის გამო მილიონობით სიცოცხლეს სპობ როცა ყველა რელიგია ქადაგებს ვიყოთ სიყვარულში მეგობრებო მოკლედ მაინც ყველა რელიგიას ჯობნის ეშმაკი ასე გამოდის. ამიტომ ჩვენ უნდა ვებრძოლოთ ახლა ეშმაკს. ამ საუკუნეში. თქვენი სანაკარგმა ახალგაზრდებმა. და ბატონო, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ალბათ, ყველა ადამიანმა თავის საქმით, ლოცვით, ერთმანეთის სიყვარულით, იმიტომ რომ, როდესაც ყველა ადამიანი, ყველა პროფესიის ადამიანი ღირსეულად ემსახურება თავის საქმეს, ეს უკვე ბოროტთან ბრძოლა არის. როდესაც აი ლოცვაში უფლის სიყვარულში ერთად გაერთიანება ხდება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შემდეგ უკვე მოიტან შედეგს, რომ იგივე ჩვენი ქვეყნის გამფლიანებაც მოყვება ამას და მოყვება ამას. ის ბევრი დადებითი და კეთილი საქმეები, რომელიც ჩვენ ესე ძალიან წყურია და გვჭირდება. ეხლა მე ჩემი ფანტაზია მაქვს როგორ წერავს მაგალითად კეთილშობილ გოგოებში ანგელოზის ზის მეთქი კეთილშობილ მამაკაცებში მასხოვარის ზის მეთქი ყველგან ზის ეს კოსმიური ისა ნაპერწკალი მოდის ამიტომ ღმერთმა გვიმრავლოს ასეთი ახალგაზრდები და გოგოები და ბიჭები რომ ეს სულოვნება იყოს ჩვენ პატარა ერი ვართ მაგრამ ჩვენგან შეიძლება დიდ ერებს გადაედოს ეს სიკეთე ჯერ ვაფხიზყავსან მარაკნა და აიყო მთელი სოფლიო რო იყოს სრულად თარგმნილი ყველა ენაზე საოცრება იქნებოდა პლანეტაზე. ამიტომ ჩვენ ის ზნეობა, რაც გაგვაჩნია, უნდა გავაღრმავოთ ქართველებმა, უფრო რომ იმ დიდ ერებს ვასწავლოთ. როგორც იმ ჩემმა ფესუნიამ ახედა გაჭირებული თვალები რა არის პატარა ის კონდა საჭმელი სამართვიო ამ ხელა ტაფაის დაგიგდეს ჩადიოდა. ამ ხელა მიწები გაქვს, ზღვები, ოკეანები, მდინარეები. რა გინდა ამ პატარა საქართველოსთან კაცო?
ეს ამ პატარა საქართველოს შემოაქვს სოფლიოს ცივილიზაციაში უდიდესი კვალი. ეს ნებისმიერ მიმართულებით, გინდა პოლიტიკაში, გინდა ხელოვნებაში, მეცნიერებაში, თუ სპორტში. ამერს უნდა მიხედოთ, კი არ უნდა მოსპო, რო ხარ დიდი ერი. ამდენ დიდი ერი თუ დაეწყოთ პატარა ნიჭიერი ერების მოსვლას, ეს გამოდის რომ ანადგილოს პლანეტას. ეს ვაკის სახურია. ბატონებას 11 წელი ახსენეთ საფრანგეთში ყოფნის პერიოდი და ძალიან საინტერესო ნამუშევარი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ნამუშევარი უფრო მეტად გახდება ცნობილი საერთაშორისო ასპარეზზე და გახდება სიმბოლო ტოლერანტობის. მაგრამ მე მაგალითად პარიზში ძალიან ბევრი ყავს ნაცნობები, მეგობრები, მხატვრები იგენ და ამას თუ ჩვენ მივაწოდეთ პარიზის ცენტრებს, როგორმე უნდა ვეცადოთ. ნუ ეს ისეთი თემაა. დიახ. არც ერთ დიდი ერის წარმომადგენელს არ შეცხებოდა ამის წარმოდგენისა. აქ ჩვენ ვეფერებით ებრაელებს, ვეფერებით მუსულმანებს. რატომ აქ 4 საწარმოებელი, იმიტომ რომ ყველაზე დიდი აღსავლებობა ამ სარწმუნოებებშია, თორე რელიგია მრავალია სოფლიოში. მაგრამ წარმოიდგინეთ, ბუდისტებში მილიარდებია, ქრისტიანულში 100 მილიონობით. ყველაზე მცირეა ებრაულში, მაგრამ ყველაზე ძლიერია. ყველაზე ძლიერს გარკვევთ, ძლიერია რელიგია, ებრაულიდან გამოდის უამრავი რელიგიები. ეს არის დიდი ბიბლია შეიქმნა, იქ დაიბადა მასხოვარება. ბოლო დედულეთია, იმის რა ქვია, მასხოვრის. და ეს ყოველხრივ მნიშვნელოვანია. ეხლა აი ამას ხელს უნდა გაუგონ, ეს არის მასხოვრის. დიახ, აი მე ვაჩვენებ თქვენ ახსენით. ეს არის სამყაროს უფლის ხელი. დიახ. რომელიც განაგებს თელ სამყაროს და ამ რელიგიებსაც. და თბილად ეუბნება ერთად იყავითო. იაზროვნებთო ერთად ყოფნაო. ეს სურათი ეკუთვნის რეზო ფაჩულიას და მე ეს სურათი გადასცა თავის შვილიშვილს, კაიგოგო სიდურის. და სიდური ართმობს, ახლა არავის არ აძლევს. ასე ვთქვია რომ მე ავტორსაც არ მიწვა, არა ბატონო სიდურიცა მეთქი ძახი. აი ახალგაზრდა რომ მოწონს და უნდა. რა თქმა უნდა, ესეთი ორიგინალის პირად კოლექციაში ფლობა, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სიმდიდრეა და გითხრათ. ეხლა მე თქვენი იმედი ის მაქვს, რომ თქვენ როგორც უძლიერესი ტელევიზია და ყველაზე ჭეშმარიტი ამას მივასწრით საზოგადოებას. და თქვენგან სოფლიოში გადის თქვენი არხი, მე ვიცი. ახლა პარიზში სულ ვუყურებდი იქ მეგობრებთან თქვენ არხს და მე ნატრებოდა ხოლმე როდის მოხვდები თბილისში. გვაქვს სიახლე აფხაზეთშიც გვიყურებენ უკვე ბატონებას? კი, რა კარგია, რა კარგია. აფხაზეთში მე დამამთავრე სოხუმში სამხატვრო სასწავლებელი. ძმები ვიყავით, კაცო, აფხაზებთან მეგობრობდით, როგორ ვიყავით. აი ეს რო იყო სოკრატე ჯინჯოლია პარლამენტის თავმჯდომარე, ერთ ოთახში ვიყავით, საერთო საცხოვრებელში. თითქმის აი საწოლები ერთმანეთზე იყო მიდგმული, ერთად საჭმელს ჭამდით, ერთად ის. ვიტყვი ერთ ბავშვს რაღაცას, გოგოს მე მომატაცებია, და ცოლად გაქვს. და ამ დროს ახლა მტრები გაგხატეს. რატო კაცო? ისე კი ვიძახდი მე სულ, მეგობრებო, აფხაზეთი ჩვენში ცალკე სახელმწიფოს ფორმა უნდა მიიღოს მეთქი. მე ბატონ მერაბ კოსტავასაც ვეუბნებოდი და შვიათსაც მაშინ მაგრამ მე რაღაცა არაპოლიტიკოსი ვიყავი, არ მიჯერებდა, ვინ დამიჯერებდა. ჩვენ რომ მიგვეცა თავის ძოს და აფხაზეთის თავის ფორმայի ჩვენ იქნებოდა, ვერ შემოიჭრებოდა ის უცხო ძალა, რომელმაც აგვართო. ბატონებას ასე გვინდა ძალიან ცოტა დრო გრჩებოდა თქვენ შემოქმედებასაც შევახოთ ზოგადად თუ რაიმე იგეგმება კიდევ სიახლე. აი შეკითხვა მომეც შემოკარგო, ეხლა მე უკვე დადგინდა მეცნიერებათა აკადემიაში, ჩემი გალაქტიონი და კოსმოსი მე მქონდა შარშან 5 თვეი გამოვიდა. ეხლა არის პარიზული პეიზაჟები, რომელიც მე იქ არ გავყიდე პარიზში, გადავარჩინე და ჩამოვიდა. ყურის ფულად არ ვაქციე. ალბათ მარტის 3-ის წინ გაიხსნება. იმაში უნივერსიტეტში 15 მარტს დადგინდა გალაქტიონი და კოსმოსის ახალი ვარიანტები გამოიფენება მათ მუზეუმში. ეხლა ერთ-ერთი მათგანი ვაჩვენებ მაყურებელს, მაგრამ კიდევ ერთხელ ხო ოპერატორს რომ ეხლა ეს თემა გამომჩა ამის თქმა. სანამ თქვენ ამის მოვაბრძანებდი, მე ვიფიქრე სად მივიტანო კიდევ მეთქი და უპირველესად მივიტანე მეცნიერებათა აკადემიაში, რათა მეცნიერებათა აკადემიაში არიან დიდი მოაზროვნე საზოგადოება. საქართველოს ცივილიზაციის ერთ-ერთი კუთხეთაგანი. და ძალიან კარგად გამიგეს, რო ვინ მეტრეველმა მითხრა, რომ ამას მე ჩემ ჟურნალში დავბეჭდა უსწრაფიო. ის დრო რომ წაიკითხეთ იმისთანა განმარტებას დავუთავთ.
მერე ბატონო თარკვესვითაძეს პრეზიდენტში ორდენი ძალიან დადებითად მიიღო, გავხარდა და იქვე დივანზე დადო და აქ იყოს ეს რომ მითხრა. ასე რომ მე მაინც პირველად დავიწყე მაბათიეთ და მეცნიერებათა აკადემიით. სულა და მე თქვენთან და სატელევიზიო ინდუსტრიაში ჩვენ ბედნიერები ვართ, რომ აი ამ ყველაფრის პრეზენტაციის და წარდგინების უფლება ჩვენ მოგვეცით. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზანდით ჩვენთან სტუდიაში და უღმესი მადლობა რომ ესე იგი ქართულ ხელოვნებას ესე აფრქვევთ ევროპაში და უფრო ახლოს აცნობთ საქართველოს და ქართულ კულტურას უცხოელ ხალხს და კერძოდ ევროპელებს. უღმესი მადლობა. მადლობა თქვენიდან მოგიხადოთ. დიდი მადლობა ჩვენს უნიჭიერეს მეუფე პეტრეს. ძალიან კარგია რომ პეტრეს მეუფე პეტრესავით ეპისკოპოსები ბევრი ყავს საქართველოში. კი ბატონო. გააძლიეროთ უფალმა ჩვენი ეკლესია. გემოვნებიანი ხელოვნების დიდი მოყვარული გახლავთ და კიდევ ერთხელ გამოჩნდა. ნამდვილად მე დიდი მადლობელი ვარ მისი რომ მომცა თქვენთან მობრძანების უფლება და დიდი მადლობა თქვენ ბატონ რევას გადაცემაში მობრძანებისთვის. ყოველთვის კარგად ცნობილია თქვენი სერია გალაქტიონთან დაკავშირებით. ეს ყველაზე მეტად იცის ტელემაყურებელმა, ამიტომ ჩვენ ნაკლებად შევღებთ ამ თემას და კონკრეტულად აი ამაზე გავამახვილეთ ყურადღება, იმიტომ რომ ეს პროშედარებით ახალია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ არის თქვენ შემოქმედებაში და ბუნებრივია ერთ ნაწილში ამას ვერ ამოვწურავთ. ბატონ რევას, მადლობა აი ამ საჩუქრისთვის, რომელიც ეთერს გარეთ გადმოგვეცით ჩვენ და აუცილებლად მინდა ვუთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ ეს არაჩვეულებრივი ნამუშევრები ჩვენ სტუდიაში დღეიდან დაიდებს ბინას. აი ეს პლაკატებს მე თქვენთან მტოვებ. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ შუადღეშიც დაიდებს სტუდიაში. დავაბრძანებ და ესენი თუ ჩასვამ და აუცილებლად ჩვენს ტელევიზიაში დაიკავებ საპატიო ადგილს. გაიხარეთ. დიდი მადლობელი ვარ და ტოლერანტობის თემაზე შექმნილი ნამუშევრის ტელეწარდგინება გქონდა ბატონი რევას ადამია ჩვენი სტუმარი. და ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას მუსიკალური მეოთხე ბლოკი გველის გადაცემაში, ასე რომ არ გადართოთ, დაგველოდეთ ძალიან მალე დაგიბრუნდებით.